გამოვიდნენ ერთხელ რაჭველები დიდ ქალაქში ნათესავის დასაფლავებაზე. უფ. აბა! ცაბოშა. წავედით ახლა. წავედით, წავედით. მოიცა, სად მივდივართ ახლა ჩვენ? რა არ იცი რა იგულის წინ ჩამოფედი კაცო. სადა და საცოდავი მინა გორდეზიანის პანაში. წავიდეთ აბა. წავიდეთ, მარა. რა მარა შენა? რომ მივდივართ, სად მივდივართ? ა? მისამართი თუ იცით რომელი? რა მისამართი არ იცი კაცო. არ ვიცი. მე არ ვიცი. არავინ არ იცით მისამართი. არ ვიცი. არავინ არ ვიცი კაცო. სოფელში ჩვენებს ეცოდინებათ მისამართი. ამ აღმოჩენამ საყოველთაო აღიარება ჰპოვა. მართალი არის ეს ბოშვი. მართალია. მაგრამ ჩვენ რა გვეშველება ახლა? სოფელში გავაგზავნოთ დეპეშა და შევეკითხოთ. გამარჯობა. გამარჯობა. რაჭა. სოფელი ჭიორა. ჯემალ გაგნიძე. იცით თუ არა უბედური მინა გორდეზიანის მისამართი? შეგვატყობინეთ სასწრაფოდ. სადგურის მოედნის ფოსტაზე მოკითხვამდე. თანასოფლელთა სახელითა და დავალებით ბიკეტ. ზეთი. დაწერილი გაქვთ დეპეშა? მაქვს.